ქართული ოცნება არჩევნების გაყალბებას განაგრძობს. ამჯერად მართველი პარტიის სამიზნე ის ქალაქები და სოფლებია, სადაც ბიძინა ივანიშვილის პარტია პირველივე ტურში დამარცხდა. თითოეული ზუგდიდელის ხმაზე თქვენ მოგიწევთ ციხეში ჩაჯდომა. ერთ-ერთი ზუგდიდია თვითმართველი ქალაქის საკრებულოს უმრავლესობა ნაციონალურმა მოძრაობამ დააკომპლექტა. თუმცა საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მირანდა მესხის დახმარებით ქართული ოცნების ერთ-ერთი მაჟორიტარისთვის 4 უბანი გადათვალეს და ზუსტად იმდენი ხმა დაუმატეს, რამდენიც გამარჯვებისთვის სჭირდებოდა. დალოქული ბიულეტენები ოთახი რატო გააყენეთ? გურდი. მირანდა მესხმა წაგართოთ თქვენ არჩევანი და არა მე. ზუგდიდელებს წაგართოთ არჩევანი. გამარჯვება მარცხად გამოაცხადა. ხმების გადათვლამდე კი ზუგდიდში ეს ხდებოდა. უბნის მაყურებლებსა და კრიმინალურ ავტორიტეტებს არ დაუკვლიათ ამომრჩეველი ეკონტროლებინათ. შიშრები, აი ეს არიან რა. საარჩევნო უბნის წინ კი სახლში ქართული ოცნების პარტაქტივ სიები ქონდა გაშლილი და მხარდამჭერებს ხმის მიცემის შემდეგ ფულს აძლევდნენ. აღმოვაჩინეთ სიები ოჯახში. ჩემთან რა გინდათ? მერასნებში არჩევნების დღეს ქართულმა ოცნებამ ათასობით ხმა იყიდა. საარჩევნო უბანზე ღიად და დაუფარავად არიგებდნენ ფულს. ქართული ოცნების კოორდინატორებისა და პარტიული აქტივის პასუხები კი ნამდვილად გამაუგნებელია. 5 ლარი მივაწოდე ბატონო, რას ლაპარაკო? ეს 5 ლარი რისი იყო ქალბატონო? ძე ვიყიდე, ძე. რა თანხას არიგებდით? არაფერ თანხას არის. რა არის ეს თანხა? რას მიჭიდები რა არის? მაშინ გაუშეხები. თანხა არა მაქვს. ახლა კი არჩევნების შემდეგ მართველი პარტია ოპოზიციის მიერ მიღებული შედეგების გაბათილებას მთელი ქვეყნის მასშტაბით ცდილობს. ქართული ოცნება უბნის მაყურებლებისა და კოორდინატორების მეშვეობით ამომრჩევლის ნების კონტროლის შემდეგ ახლა ხმების მობილიზებას პირდაპირ ოქმების გადასწორებით ცდილობს. ხმაური და დაპირისპირება იყო თბილისის სხვადასხვა საოლქო კომისიაში. ფაქტობრივად არსად განიხილავენ ოპოზიციის საჩივრებს. ათასობით საჩივარზე ისაკი მექანიკურიაო. დაკარგული ხმები, გაბათილებული ბიულეტენები და დისბალანსი შემაჯამებელ ოქმებში. წლები გადის და არასწორად შევსებულ შემაჯამებელ ოქმებს საოლქო საარჩევნო კომისიების თავმჯდომარები ადამიანური შეცდომებით ხსნიან. წერის დროს იყო მექანიკური შეცდომა. თბილისში მთაწმინდის 34 უბნის ოლქში თბილისის მერობის კანდიდატს ნიკა მელიას 100 ხმა დააგდეს. გარდა ამისა, შემაჯამებელი ოქმი არ არის სრულად შევსებული, რაც ეჭვს აჩენს, რომ ეს მიზანმიმართულად მოხდა. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე კი დაკლებულ 100 ხმას ასახსნის. ტექნიკური ხარვეზი იყო გამორჩათ ერთიანის ჩაწერა საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს. და რაც ეხება აი აქ ცარიელ გრაფებს. რატომ არის ცარიელი გრაფები? რა განმარტება გააკეთეს თვითონ საინტერესო? არაფერი არ ვთქვათ, უბრალოდ აღნიშნეს, რომ დაძაბულობის ფონზე და გადაყრილ ფონზე გამორჩათ. 116 ხმის ნაცვლად ლელოს მაჟორიტარობის კანდიდატს ბატო სურგულაძეს შემაჯამებელ ოქმში 9 ხმა ჩაუწერეს. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განმარტება აქაც სტანდარტულია. მოხდა გახსნა, ეს არის მექანიკურად გაკეთებული. იღურეთ, ბატონი ბატო ხო არის ნომერი 9 სუბიექტი ხო? და მექანიკურად გადმოიტანეს 9 იგივე გადმოიტანეს აქეთ. და ეს გრაფებიც რატო არის ცარიელი ეს რა განმარტება გაქვთ ამაზე? ამას არანაირი მონაცემი ხმა არ მიუღია საერთოდ და მაგიტო არ ჩაუცვლება. და Excel-ი არ უნდა ჩაეწერა წესი და რიგით. კი, უნდა ჩაეწერა. არჩევნების გაყალბება გრძელდება. გარდაბანში 62 უბანზე მაჟორიტარულ ოლქში ოპოზიციის კანდიდატს 165 ხმა ჰქონდა. ოცნების კანდიდატი 24 ხმით იგებდა და 199 ამომრჩევლის მხარდაჭერა ჰქონდა. შესწორების ოლქში ოპოზიციას ხმები ჩამოაკლეს და მართველ გუნდს დაუწერეს. ყვარელში მე-16 ოლქის მერვე უბანზე ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატის 200 ხმა გახარიას გუნდის კანდიდატს მიაწერეს. წყალტუბოს 58 ოლქის მერვე საარჩევნო უბანზე ნაციონალურ მოძრაობას 234 ხმა ჰქონდა. ქართულ ოცნებას კი 241. ეს უბანი ლოტოტრონში ამოვიდა და ბიულეტენების გადათვლის შემდეგ დადგინდა, რომ 7 ხმა ჰქონდა დაკლებული ოპოზიციას და რეალურად სწორედ ამ 7 ხმით უგებდა ნაციონალურ მოძრაობას ამ კონკრეტულ უბანზე მართველი პარტია. კიდევ ერთი ფაქტი ვაკის 72 უბანზე დაფიქსირდა. გადათვლის შემდეგ აღმოჩნდა, რომ პარტია დროას ხარს 20 ამომრჩეველი უჭერდა. არადა ოქმში მათი გრაფა ცარიელი იყო. ოცნების გაყალბების სტრატეგია არის არა ერთ უბანზე კონკრეტულად კონცენტრირება გაყალბების, არამედ ცოტ-ცოტა გაყალბება აბსოლუტურად ყველა უბანზე. შესაბამისად, აქედან გამომდინარე ჩვენ შეტანილი გვაქვს გადათვლაზე 200-ზე მეტ უბანზე. გურჯაანის ოლქის მე-20 საარჩევნო უბანზე 510 ამომრჩეველი მივიდა, მაგრამ დათვლის დროს უბანზე პროპორციულ ნაწილში 41 ბიულეტენით მეტი აღმოჩნდა. მაჟორიტარებს კი 24 ბიულეტენი აქვს.
იყო შემთხვევები, როცა 5 ნომრით შემოხაზული ბიულეტენები ქართული ოცნების ბიულეტენებს შორის იპოვეს, რითიც პრაქტიკულად გაზრდილი იყო მმართველი გუნდის მხარდამჭერთა ხმების რაოდენობა. კომისიის წევრებმა ოპოზიციის მიერ მიღებული ხმები ქართული ოცნების ბიულეტენებს თბილისშიც შეურიეს. არსებობს დამადასტურებელი ვიდეო კადრები, თუმცა ცესკო ამ დარღვევაზე სდუმს. ახით რა, პროფესიონალურად გაერთიანა 48 და 51-ების ბიულეტენები. ასე იპარავენ ხოცები ოპოზიციური პარტიების ხმებს. ასევე იყო შემთხვევები, როცა კომისიის წევრმა ამომრჩევლას მისი ხელმოწერის გარეშე მიეწოდა ბიულეტენი. საბოლოოდ ასეთი ბიულეტენებიც გაბათილდა და ოპოზიციის ხმები დაიკარგა, რადგან მათზე ძირითადად 5 ნომერი იყო შემოხაზული. საარჩევნო უბანზე მისულ ამომრჩევლს ქართული ოცნება უბნის გარეთ და შიგნით აკონტროლებდა. მმართველი პარტია ახალ მეთოდებს იგონებს ამომრჩევლის ნების კონტროლისთვის. რუსთავში საარჩევნო უბანზე მისული ამომრჩევლების სახელებსა და გვარებს კოორდინატორები პარტიის ცენტრალურ ოფისს ატყობინებდნენ. მიზანი სავარაუდოდ მათი და ოპოზიციის მხარდამჭერების რაოდენობის გაკონტროლება იყო. ამომრჩევლის ნების მკაცრი კონტროლი. არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ ამომრჩევლის ნებაზე ტოტალური კონტროლი დაამყარა. გარდა ამისა, დამკვირვებლებმა ასობით ბათილი ბიულეტენი და დისბალანსი გამოავლინეს. ისინი ამბობენ, რომ საბოლოო ჯამში დარღვევებმა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა საბოლოო შედეგზე. 20%-ზე აღმოვაჩინეთ, რომ 100 მეტრის შიგნით რადიუსში იყვნენ კოორდინატორები ან ზოგადად ისეთი ადამიანები, რომელთა იდენტიფიცირება ჭირდა და ისინი დიდ ნაწილში სწორედ ამომრჩევლის აღრიცხვას ახორციელებდნენ. ასევე ჩვენ დავაფიქსირეთ 22%-ში, როდესაც მობილიზება ხდებოდა ამომრჩევლის და ისინი ტრანსპორტით გადაყავდა. როდესაც ამომრჩევლის ნების კონტროლი ხორციელდება და ჩვენ წინა საარჩევნო პერიოდში საუბრობდით ზეწოლა მუქარის ფაქტებზე, ცხადია ამას გავლენა აქვს. არასამთავრობო ორგანიზაციების დამკვირვებლებს, რომლებიც დარღვევებზე არჩევნების დღესვე საუბრობდნენ, სიკვდილითაც ემუქრებოდნენ და საარჩევნო უბნიდანაც აზევებდნენ. ემუქრებოდნენ თავის მოჭრით, ემუქრებოდნენ ფიზიკური ანგარიშწორებით და პირდაპირ ეუბნებოდნენ, რომ თუ ისინი არ გაჩერდებოდნენ, როგორც კი მორჩებოდა ხმის დაცვა, გარეთ დახვდებოდნენ კრიმინალური დაჯგუფებების წევრები და ფიზიკურად გაუსწორდებდნენ. შემაჯამებელ ოქმებში დაფიქსირებული დისბალანსის გარდა კიდევ ერთი გამოწვევა ეგრეთ წოდებული კარუსელებია. მესამე სექტორის წარმომადგენლებმა დააფიქსირეს შემთხვევები, როდესაც ერთი და იგივე პიროვნება ხმას რამდენჯერმე აძლევს. ვიდეომტკიცებულება ერთია და მეორე არის კიდევ მოწმეები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ერთხელ კი არ მოხდა, მრავალჯერ მოხდა. სასახად არის საფუძველი აქ, რომ გაუქმდეს შედეგები საერთოდ ამ უბანზე. თბილისში 769 უბნიდან მერობის ბიულეტენებში 303 უბანზე ბალანსი საერთოდ არ არის. შეუსაბამობაა ასევე 323 პროპორციულ ოქმში. აი ფაქტის გამომძიებელმა ჟურნალისტებმა ოქმების ატვირთვიდან 24 საათში შეისწავლეს ყველა დარღვევა, რომელიც შემაჯამებელ ოქმებში იყო. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ დარღვევების რაოდენობა რეკორდულად მაღალია. რაზე საუბრობთ საერთოდ, როცა შესწორების ოქმებს წერენ, ცდილობენ გაასწორონ და მაინც დისბალანსი არის. 27% პროპორციული ოქმების იყო არასწორად დაჯამებული. ეს არის სადღაც 1000-ზე მეტი, სასწავლად 1005 შემაჯამებელი ოქმი. თბილისში ეს იყო ბევრად უფრო მაღალი პროცენტულად 39% ოქმების იყო არასწორად დაჯამებული. ბიძინა ივანიშვილის მიტოვებულმა პარტიამ არჩევნებზე დიდი ფული დახარჯა. გამოიყენა კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლები და პარტიული აქტივი. თუმცა ამომრჩევლებმა ქართულ ოცნებას უთხრეს, რომ ქვეყნის დემოკრატიული განვითარება 40 ლარად არ იყიდება. ახლა მმართველი პარტია ყველაფერს აკეთებს მეორე ტურამდე ოპოზიციას რაც შეიძლება მეტი ხმა წართვას და გადამწყვეტი ბრძოლის წინ დააშინოს და მოისყიდოს ყველა, ვინც ივანიშვილის რუსულ ოცნებას არ ეთხრობა. წინ მეორე ტურია, ყველაფერი კი თქვენი ამომრჩევლების ხელშია.